მოლოდინი გვაქვს წარმატების სათქმელობა. იმ შემთხვევაში და ფინანსებას ვერ მივიღებ გამოცდილი შარკებისგან, ალბათ მივიღებ საინტერესო რჩევებს, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ ვართ კომპანია ვილი, მე ვარ მიშო, ლაშა და მოგიყვებით ვილის შესახებ რა პრობლემებს ვაგვარებთ, რა ღირებულებები გვაქვს. დავიწყებ რა თქმა უნდა 2020 წლის პირველი ნახევრიდან, როდესაც პანდემიამ თითოეულ ჩვენგანის ცხოვრება შეცვალა. შეცვალა ჩვენი ყოველდღიური ქცევები, ჩვევები და მოგვიწია ძალიან ბევრი რეგულაცია საერთოდ ცხოვრება. ამ რეგულაციებთან და ბევრ შეზღუდვასთან ერთად უამრავი ბიზნესი დაზარალდა. ერთ-ერთი იყო ჩვენი გუნდის ერთი პროექტი, ტექნოლოგიური პროექტი, რომელიც საერთოდ მიწასთან დასამარდა და ვიყავით გუნდი, რომელსაც ჰქონდა კარგი გამოსილება ტექნოლოგიებში, ბიზნესში და ვიცოდით, რომ ძალიან დიდი შანსიც გაჩნდებოდა რაიმე ამ კრიზის პერიოდში და დავუკვირდით ბაზარს, თუ რა მოთხოვნა გაჩნდა, მომხმარებლის ქცევა საითკენ შეიცვალა და ძალიან მალე გამოჩნდა ტენდენცია, რომ გაჩნდა ძალიან დიდი მოთხოვნა ონლაინ ჰიპერმარკეტებზე. და ნუ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ცოდნით იმ და მომხმარებლის უკვე არსებული experience-ით, user experience-ით, რასაც მშოვლები იყვნენ სხვადასხვა თუნდაც საკვებ სფეროში პროდუქციის ან პროდუქტის მიღებას, სწრაფად შეკვეთის განთავსებას, კომფორტის ზონაში დაგვეტოვებინა ეს ქცევა და online ჰიპერმარკეტის შეკვეთის ფუნქციონალით შეგვეთავაზებინა. დავიწყეთ მუშაობა ბევრი მიმართულებით, ტექნოლოგიაზე, ტექნოლოგიის დახვეწაზე, პროცესინგის აწყობაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროცესია საუბარი, როდესაც ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ყველა პროცესი ჩვენ ხელში აგვეღო, ეს არის პროდუქტის მომარაგება და საწყობება, მომხმარებლის სახლის კარამდე მიტანა და რა თქმა უნდა, მე თვითონ მომხმარებლის გაყოფილებაზე ზრუნვა. ამ პრობლემის გადაჭრას საერთოდ ვიპოვეთ პარტნიორი, რომელიც კომერციაში იყო შედარებით უფრო ძლიერი ვიდრე ჩვენ და დაახლოებით 2020 წლის ბოლოს უკვე მზად ვიყავით ტესტირების დასაწყებად. ხარისხს უსვამ ძალიან დიდ ხანს და ვცდილობთ რომ შევინარჩუნოთ საუკეთესო ხარისხი თითოეულ მომხმარებელთან, რასაც იმედია თქვენც ნათლად ამჩნევთ. 2021 წელს მოახერხეთ დაახლოებით 400,000 ლარის ბრუნვის აწევა, ესე რომ ვთქვათ, და დაახლოებით 3000 მომხმარებლის რეგისტრაცია, რომლებიდან 30% იყო ჩვენთვის შვიდ შეკვეთა განათავსა. 2021 წელს უკვე ტენდენცია შეინიშნება 50%-იანი ზრდის ბრუნვაში, მომხმარებლების რაოდენობა შედარებით სწრაფად იზრდება. თუმცა როგორც გითხარით, თითოეულ ეტაპზე, თითოეულ გოლი ჩვენ ხელში ავიღეთ ამ პროცესის და არც ისე მარტივია ამ სფეროში ზრდა, იმიტომ რომ საჭირო როგორც ლოჯისტიკური პრობლემების მოგვარება, ისე მარკეტინგის სწორი ნაბიჯების გახორციელება და რა თქმა უნდა მარაგების ქონა ჩვენივე საწყობებში. ამიტომ ვითხოვთ ჩვენ 100,000 ლარს 5%-ის სანაცვლოდ და რა ძირთადად ჩემს მიერ ბოლოს ხსენებულ პრობლემების მოგვარებას მოიმსახურებ. დიდი მადლობა. მე თქვენი კომპანია ვიცი, თქვენი აპლიკაციაც მომს გადმოწერილი და მისარგებლია და ძალიან გამეხარდა რომ დავინახე თქვენი ლოგო. მე დიდი ხوار გაგვიცრუებია რაც თავარი. არა, ნამდვილად. მადლობა. როგორ ახდენთ ხოლმე, ანუ რამდენად აქტივები როგორ გაქვთ, ანუ მიტანას რითი აკეთებთ, ესეთი რაღაცები როგორ გითხრათ, ცოტა პროცესების მიმართულებით მაინტერესებს. ასაცხობეთ ჩვენი სოფტია შეკლიას. ო, კი ბატონო. ანუ როგორც მიშო მაგნიშნა, აპლიკაცია ჩვენია, ჩვენივე ტრანსპორტი, ჩვენივე კურიერებით. შეკვეთის პრინციპი გვაქვს შემდეგი, რომ დაგეგმილი შეკვეთებია, ანუ როდესაც მომხმარებელი შეკვეთას განათავსებს, აპლიკაციაში მითითებულია დროები, რომელ საათზე უნდა რომ მიუტანო შეკვეთა და ეს დროები განსაზრულია ისე, რომ უახლოეს 3 დღის განმავლობაში შეუძლია წინასწარ დაგეგმოს. 2 მილიონ ლარს ატოაფასებთ. ეს არის ჩვენი ერთის პერსპექტივა, რომ ამოკლედ დროში შეგვიძლია დაგანახოთ ამ კომპანიის ღირებულებას, თუმცა მე დაახლოებით 2 წელიწად ნახევარი ალბათ ტექნოლოგიის შექმნა რაც დავიწყეთ, ბევრად მეტად მიდის რა თქმა უნდა, თუმცა ამ მოკლედ დროში მგონია რომ შემიძლია ეგირებულება დაგანახოთ და პერსპექტივა რა თქმა უნდა, ტექნოლოგია რადგან ჩვენი შექმნილია, ძალიან დიდი მოქმედება გვაქვს, ძალიან ბევრი მიმართულებით ზრდის კეთილი ტექნოლოგიაზე რომ მოგვიყვეთ შეგიძლიათ, ანუ თქვენ როგორც მივხვდი გუნდშივე თავიდანვე ეგერ ხართ. ინჰაუს შექმნილი ტექნოლოგია გვაქვს, საიტი ჩვენი, აპლიკაციები. აი როლები რო გითხრათ თქვენი კომპანიაში. მე ვარ CTO-ს CTO, ყავს გუნდი, რომელიც ავითარებს ტექნოლოგიის მოწყობილებას. რამხელა გუნდია? სამი სენიორ დეველოპერი და დიზაინერი და ტესტერი. ვაუ. და ანუ როგორც ვიხვდი, აპლიკაცია გაქვთ ორივე პლატფორმაზე. რა თქმა უნდა, სამი full stack დეველოპერი ყავთ კომპანიაში? კი. ეს არის გუნდი, ჩვენი გუნდი, რომელიც ერთად ვახორციელებთ უკვე დაახლოებით მე-5 წელია პროექტებს და არ არის ყოველ ხელფასის ინტერესი, არის ინტერესი რომ თლიან ჩვენ თითოეული პროდუქტი და წარმოწება გავზარდოთ. ანუ ისინი პარტნიორები არიან და ხელფასს არ აძლევთ.
ჩვენ გუნდს იმის რესურსი აქვს, რომ გარდა იმისა, რომ სანამ კომპანია მოგებაზე გავა, აუცორს პროდუქტში და დაკვეთა შეგვიძლია ავიღოთ, რომელიც როდოზრუნყოფს ამ გუნდის კარგად ყოფნას წლიდან წლამდე, თუმცა აქვს რესურსი და საკმაოდ დიდი რომ ის რომ თავის პროდუქტი განავითაროს და როგორ. აი, მომხმარებლისგან ფიდბექს როგორი არხითიღებთ? სოციალური ქსელი აპლიკაციაში, რევიუინგის სისტემა აპლიკაციაში და საიძე კონტაქტის წყარო აქვს, რა თქმა უნდა, შეუძლია დატოვოს თავისი ცალკე შეკვეთის ფარგლებში და შეკვეთის გარეშეც თავისთვის კითხვა იქნება თუ შეფასება. და ნუ შეფასების ერთ-ერთი გზა ის არის, თუნდაც შეკვეთის მერე რამდენად ყვაყოფილებას გამოხატავს, თუნდაც ტიპით, თუნდაც სოციალურ ქსელთან. ერთი კითხვა მაქვს, კიდე აი ამ 100,000 ლარის დანიშნულება რა არის? ანუ სად გვიწევს ახლა ასე თუ ისე სათითაოდ ნაბიჯების გადადგმა, თუნდაც სატრანსპორტო საშუალების დამატება, მარაგების გაზრდა და როგორც ხართ მარკეტინგის სამივეს ხარეს ვერდროულად არ გადავდგით ნაბიჯი თან ბალანსში არ მოდის. მარკეტინგს გაუწევთ, შეიძლება ხარესი დაგვიواردეს, თუნდაც დაგვიანების კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანია მიეც შემოყვარებელი რომ თუ ეტყვი რომ 4-ზე მოვალ, უნდა მოხვიდე შუალედით -10 +10-ზე. ხოდა გვინდა რომ ერთდროულად გადავდგათ ყველა ხარეს ნაბიჯი, იმიტომ რომ გადავდგით ტრანსპორტის მართულებით საოპერაციო ხარჯი გაგვეზარდა, მარაგების გაზრდა, რა თქმა უნდა, ჩამოწერასთან ერთად პირდაპირ ხარჯთან არის დაკავშირებული და მარკეტინგული ხარჯის გაწევასთან ერთად შეიძლება ფეხი ვერა უწყოთ და გვინდა რომ სწორი ნაბიჯი გადავდგათ ყველა ხარეს ერთად რა. თქვენ რო იყოთ ინვესტორი და გთხოვნენ ამ ბიზნესში ფულის ჩადებას. რითი დაარწმუნებთ? რითი დარწმუნებოდი? ხო, დაარწმუნებოდი. პანდემიამ შეცვალა მოყვარების ქცევის წესი სრულად, გააციფრულა იმაზე სწრაფად. მთელ სოფლიოში ქართველი მოყვარულებისთვის დააჩქარა. ანუ იმდენად სწრაფად შეცვალა მათი ცხოვრების წესი, რომ მივხვდით, რომ ქართველი მოყვარული მზად იყო, მსგავსი თუნდაც ბაზარში სიარულის მაგევრად და თუნდაც ნებისმიერ სხვა ჰიპერმარკეტს წასვლის მაგევრად, სახლის კართან მიიღო და მიენდო თავისი არჩევანი კომპანიისთვის, რომ თქვა მაქვს, აი პანდემიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუ ცოტა ესეთი მან საფრთხილო თემა, პანდემიის დროს უფრო აქტიურდება ეს ონლაინ ბიზნესი და პანდემიის მერე უკვე ჩვევა, ასე ვთქვათ, უბრუნდება ნორმალურს და ეს მაინტერესებს. არ შეიმჩნევა ჯერჯერობით ტენდენცია, არ შეიმჩნევა ონლაინ შენარჩუნება ან რაღაც დინამიკა როგორი ყო. იმ მომხარებელმა უკვე გაიარა ის პერიოდი, როდესაც იგრძნო ის კომფორტი და ბევრმა იწნია თუ პრობლემა თუნდაც ხარისხში და დაუბრუნდა ისე მაღაზიას, თუმცა რასაც ვქნებობ, ანუ ფასებით დღესდღეობით ნებისმიერს რომ შევადაროთ, ერთ-ერთი ჩვენ კონკრეტთან ანალიზი გავაკეთეთ და დაახლოებით 100 ლარიან ჩეკში ჰქონდა 15%-ით, ანუ დაახლოებით 85 ლარში იყო ჩვენთან იგივე პროდუქციის ღირებულება და როგორ გითხარით, ხარისხს ძალიან დიდ მნიშვნელობას ვაძლევთ. ეს არის ის ეტაპი, სადაც ახლა ჩვენ ერთ მომხარებელს ვასწავლოთ, რომ ჩვენ მოგიტან სახლის კარამდე, უზრუნველყოთ თქვენ კმაყოფილებას, რამე თუ შეგვეშლება აუცილებლად გამოვასწორებთ და შემდეგ უკვე მიჩვენოთ მომხარებელს და შეგვეძლება ჩვენ ცოტა ფრთები გავშალოთ, ოღონ რა თქმა უნდა ჩარჩოებში რომ არ გავაქციოთ. და თქვენ ახლა შევადგილოთ ხათა ერთი წუთი რომ წარმოედგინოთ რა 100,000 ლარი უნდა ჩადო და მიიღო 5% ბიზნეს. არანარი კონტროლი ამ პროცესზე არ გექნება, ხომ მართალია? ერთი. მეორე, რამდენ ხანში იქნება აი ჩადებული კაპიტალის უკუგება? აი როდის დადგება? აი როდის იქნება ის მომენტი რომ მე შევძლებ ამ ფულის უკან დაბრუნებას? თქვენი ასე. აი ხა ევროლები შევსვათ. უახლოესი 4-5 წელს განმავლობაში არ იქნება. 4-5 წელს განმავლობაში არ იქნება. იმიტომ რომ მერეც აი როგორი ჰორიზონტია. მერეც უკვე დამოკიდებული იქნება განვითარებაზე. წლის? კი. რა თქმა უნდა, ანუ ჩემი აზრი, ანუ სტარტაპში გაკეთებული ინვესტიციის არც ალბათ ამოღებას უნდა ფიქრობდეთ რამდენიმე წელს განმავლობაში, თუმცა ჩემი განუსახედიდან კომპანიამ 5 წლის თავზე უნდა მოახერხოს მინიმუმ 4-5 მილიონის ბრუნვის დაწევა და დაახლოებით 10-12% მოგების დატოვება. მინიმუმ 4-5 მილიონიდან 10%. ხო, 600,000 დატოვა. აი რა ეღირება კომპანია? 600,000, ნუ რა იღირება სტოკზე და სტარტაპი აღარ იქნება. როგორ შეიძლება შეფასდეს? როგორ შეიძლება შეფასდეს ჩემი რაღაც X% დაახლოებით ალბათ 5-ჯერ მეტი, იმიტომ რომ 5% არა, თვითონ კომპანია შეფასდება 3 მილიონი. Valuation. ხო, ძალიან მიდგომას გააჩნია შეფასება, რა თქმა უნდა. დღესვე. კი, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც მე აუცილებლად ხაზგაუსვა არის, რის მესმის, ან თქვენ გაცნობიერებული ხართ ამ ბიზნესში და მაგიტომ დიდი ხართ პრო იმ მიმართულებით, რომ რამდენად რისკიანია ჰიპერმარკეტი თავისი აგრო მიმართულებით. თუმცა მე რადგან ტექნოლოგიებზე მოდივარ, ხედავ ძალიან დიდ პერსპექტივას, რომ ტექნოლოგიამ რამხელა ზრდა და ცვლილება შეიძლება გაიაროს დროთა განმავლობაში. შეიძლება ვერც მეწარმოვიდგენია 2-3 წლის შემდეგ რამდენად სხვაგან იყოს ვილი და ფერმერებისგან ამოვარდნილი იყოს და ბევრად სხვა რაღაცას აკეთებდეს. ანუ ის მოქნილობა, რასაც ჩვენი გუნდი იძლევა, ბევრად მეტია ჩემი აზრით, ვიდრე 2 მილიონიანი დღევანდელი valuation. ისო, ესე იგი, თვითონ დამოკიდებულება ბიზნესისადმი და თქვენი ჩართულობა, თქვენი ენთუზიაზმი არის სამაგალითო და მე დარწმუნებული ვარ წარმატებას მიაღწევთ. ამიტომ თუმცა ჩემი აზრით შეფასებაში ცოტა გადაჭარბებულია ამ ეტაპისთვის, თუმცა ერთმანეთ შეფასებაში ვწდებით უბრალოდ ჩემი აზრით. ჩვენ გვჯერა.
ჩვენ გჯეროდა რომ რაღაცას გავაკეთებთ. ისე გჯერა, თქვენ თქო უნდა გჯეროდეთ. მაგრამ იმ ასე ვთქვათ ციფრებით თქვენ პერსპექტივაში და თქვენივე ნათქვამი ციფრებით რომ შევხედოთ და დავიჯერეთ ჩვენს თქვენი რომ ეს გამართლდა. ამ შემთხვევაშიც მიმზიდველობა მთლად არ არის. ამიტომ თუ თქვენ ხართ მზადრო გადავხედოთ ამ პროცენტულობას, რაღაც შემოთავაზებას გააკეთებდით. თუ თქვენ ასე ვთქვათ ყარა დარახათ ამ პროცენტში. ყარა ვარ ჩემი აზრით ამ პროცენტში. მაგრამ გავდგევარ. არა, ანუ არ გინდა შემოთავაზება? მაგრამ რაღაც. ანუ მე პირველ რიგში სანამ აი ოფერსი ტყვიან, უნდა ვთქვა რომ არ ვიცი ესეთი დაალაგებული ბიზნესზე რაღაც ესე რომ თავის ბიზნესზე პულსზე ხელი ეჭიროს, მე ჯერ გამომსვლელი არ მინახავს აქ. მე მგონი არც პირველ სეზონში და არც მეორეში, ამიტომ ჩემგან ეს კომპლიმენტი. ნამდვილად ძალიან მოხიბლული ვარ. თუნდაც თქვენ პოზიციას როგორ იცავთ, ოღონდ არა იცავთ იმითი რომ რაღაც ჯიუტობთ, არამედ როგორ არგუმენტირებულად მსჯელობთ და რაღაც იმ ნაწილშიც ვიკვეთებით ტექნოლოგიის როგორ გვჯერა. ის მოქნილობა რომლისთვისაც თქვენ მზადხართ, ჩემთვის არის აი არ ვიცი, რაღაც ხრივ სამაგალითო ყველა ქართული კომპანიისგან, იმიტომ რომ უფრო არიკეტებით და ხვდებით რომ შეიძლება ორ წელიწადში საერთოდ განსხვავებულად გიწევდეთ ამის კეთება, მაგრამ თავარია რომ მიზანს არცდებით და ამისთვის რაღაც შემგან ძალიან დიდი კომპლიმენტი. მადლობა. ოფერს უკეთებ. ოფერს მოვისმენ, თქვენ ოფერს გააგრძელეთ, აღარ შეგიშლით. დასაფერებულია. ხოთ რა მოხდეს. შარქია და იმას მომატება უნდა უშოთ. აი, ოკეი, მე ვიტყვი, მაშინ რო არ მე მაინც გააკეთებთ, შეიძლება თქვენ რა მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, ბიზნესია, ბიზნესურად რო შევხედოთ, მე შემოგთავაზებდით იგივე თანხას, ოღონდ 12% წილის ანაცვლად. ეს არის ჩემი 12% წილის ანაცვლა. ეს არის ჩემი შემოთავაზება. მე ვფიქრობ, რომ თქვენ უფრო მეტი ხარჯი დაგჭირდებათ, ვიდრე გონიათ. არ ვფიქრობ, რომ აქტივები ისეთი გაქვთ, რომ სესხის მოზიდვა, სესხი გაქვთ, სხვა შორის, არა ხო? სესხის მოზიდვა შეძლოთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეგვიძლია დავასტრუქტურიროთ ასეთი სახით. 100,000 ლარს მოგცემთ. აქედან 60,000 60,000 იყოს ეკვიტი, ანუ წილის ღირებულების მასში ანგარიში და კიდე მოგცემ 60,000 სესხად ოღონდ მანქანების ანუ ტრანსპორტის გასაუბრებლად და რატომ მე ვფიქრობ რომ თქვენ ძალიან სწრაფი ზრდა გელოდებათ იქიდან გამომდინარე რომ უფრო მეტი ასე ვთქვათ მარკეტინგია თუნდაც აქ მოსulit თქვენ ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგით და ამისთვის უნდა იყოს მზად. ამიტომ ასე ვთქვათ ჩემი წინადადება აუნჯობესებს თქვენს მოთხოვნას შესაბამისად. ანუ 130,000. 130,000, 70,000 და 60,000 ვაძლევ. ოღონდ 70,000 ვაძლევ. ეკვიტიში და 60,000 ვაძლევ სესხად. ანუ იცი რა, მე ქეთიზე უკეთესი ოფერი არ მგონია რომ გავაკეთო, თუმცა თუ ამ ოფერს გაყვებიან, რაც ქეთი მთქვა, შეიძლება არ ვიცი, ჩემი შეთავაზებით რაღაცა ძალიან ცირედი პროცენტი ვიყიდო, იმიტომ რომ ძალიან მომწონს გუნდი და მინდა რომ ამ გუნდში რაღაც მონაწილეობა მქონდეს. და რა პირობას თავაზობ დაუშვათ? რა ვალუეიშენზეს დათანხმდებიან ქეთის, იმ ვალუეიშენზე ვიყიდი, არ ვიცი. 1% იმისთვის რომ ამ თამაშში ვიყო ჩართული. მე შემიძლია ორ მაგი ოფერი გააკეთოთ, დრო რო არ დაგახარჯინოთ. 100,000-ად 10% სრულად ეკვიტი. ზოგ ესე მე ჩამწვა მაშინ ჩემ წინადადებაზე საფიქრები არ. კაცრავად და ან 130,000-ად ეკვიტი სესხი. იო, დაფიქრდებით. ერთ წუთში მაქსიმუმ დაგიბრუნებთ. მე დავაში არის. ჩემი ოფერი არალევანტური გახდა ესე იგი, ჩემი შემოთავაზება. კაი, დაფიქრდებით. დაგიბრუნებთ, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. 130,000 ავიღოთ. 130,000 მე დიდი ნაბიჯის გადადგმა შეგვეძლება, ვიდრე 100,000 12% გაცემა ერთად. ისეთი ისა აქვთ რა ქვია მოტივირებული და ისეთი არგუმენტებით არიან ევანდელერ გარემოებაში რომ ხვალ თუ სხვა არგუმენტის გამო სხვა გადაწყვეტილებაზე სხვა დაჭirdებათ არ გაუჭirdებათ იმიტომ რომ მოქნილები არის. იგი მართალია და თან მომავალი ეს ფარამეს ყიდნენ, მაგრამ ეს გუნდი მაინც გააკეთეს. მართალია დაჭი გამარჯვებულს.
გავყვებით ქეთი 70000-ად ეკვიტიში და 60000-ზე ზემოდან სესხათ, იმიტომ რომ ჩვენ ვარაუდით, ნუ 1% ზემოდან რაღირებულობას არ უნდა შევაფასოთ იმ ხელთან ხარ იქნება რომ სხვაობა მოხდეს. რაც უფრო დიდთან ხარ ჩავდოთ ერთნაბიჯში, ჩემთვის უფრო დიდი ზრდა გვექნებოდა. ალბათ მაგილოცად მაგარი ამბავია ქეთი გილოცად და დაჩი შენ რაფასად იქნები მოელაპარაკე ქეთი საბა გილოცად ბიჭებო მაგრები ხარ და წარმატებების გისურვებთ ხო მაგრამ ევროპაში რო არ მოქცეს გარანტიას გაძლევ ბიჭებო დაწუნებული ვარ ძალიან სერიოზული ქეთი გილოცად გენაცვლე რაღაც კარგი ბიზნესია და შენ მე დავილაპარაკე მადლობა. Ну, არის მარტივი გადაწყვეტილება, მაგრამ საგმოხანძლივი ვაჭრობის შემდეგ, ასე ვთქვათ, შევთანხმდით და მე მგონი ჩვენთვის წარმატებული ნაბიჯი იყო. რაც თავარია, ორი კითხვა წამოვიდა და საინტერესო მომენტია.